ბათუმელები კულტურული მემკვიდრეობის რეაბილიტაციის სამუშაოებს აპროტესტებენ. მათი განცხადებით, რეაბილიტაციის შემდეგ თითქმის არც ერთ ძეგლს პირვანდელი სახე არ შენარჩუნებია. უხეშად ჩატარებული სამუშაოები ზოგ შემთხვევაში ნაგებობის ნგრევას იწვევს. Თოჯინების და მოზარდმაყურებელთა თეატრის შენობა ბათუმის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს წარმოადგენს. ერთსართულიანი ნაგებობას რეაბილიტაციის ფარგლებში მეორე სართულს ამატებენ. ბათუმის ვიდეო და ფოტომასალის კოლექციონერის ბიძინა აფხაზავას აზრით, კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ნებართვითმოქმედი კომპანიები ძეგლების პირვანდელი სახის აღდგენის ნაცვლად ახალ შენობებს აშენებენ. შენობა მიდის ყველაფრის დარღვევით. შენობა ძველი რაც იყო, ძეგლი რასაც ქვია, ის მთლიანად იშლება და კეთდება ახალი. კერძო კომპანია დობის შენობა ბათუმი ძველი ფოსტის კაზინოდ გადაკეთებას და 13 სართულიანი სასტუმროს მიშენებას გეგმავს. მე-19 საუკუნის ბოლოს აგებული შენობა კავშირგაბმულობის ფუნქციის მქონე ერთ-ერთი უძველესი ნაგებობაა. ბუდენგრია რაღაც კორექცია უნდა შეიტანონ, თუნდაც რესტავრაციის თვალსაზრისით, გამძლეობის თვალსაზრისით რაღაც ახალი მასალა ან ასე შემდეგ, მაგრამ უცვლიან აბსოლუტურად რაღაც ხასიათს, ქვეტექს, თავი რო დავანებოთ, რომ აბსოლუტურად სხვა შენობა არის. ცდელობა არის იმისი, რომ არ დარჩეს ძველი ბათუმიდან არაფერი. კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ადმინისტრაციის უფროსის გოჩა ბერიძის თქმით, ბათუმელების აზრის გათვალისწინება თითოეულ ძეგლთან მიმართებაში შეუძლებელია. სააგენტო გადაწყვეტილებას მრჩეველთა საბჭოს რეკომენდაციით იღებს. ის არქიტექტორები, ვინც არიან თქვა ქალაქში, არა მარტო 1 და 2, ეს არიან როგორც კერძო კომპანიებში დასაქმებული ადამიანები, ასევე საჯარო სამსახურში, არასამთავრობო ორგანიზაციებში, ამიტომ მათი გათვალისწინებით, მათი რეკომენდაციების გათვალისწინებით ხდება ნებართვის გაცემა. ბათუმელები ამბობენ, რომ საჩივარი პროკურატურაში სხვადასხვა ნაგებობასთან დაკავშირებით რამდენჯერმე შეიტანეს, თუმცა მათ საჩივრებს რეაგირება არ მოჰყოლია.